მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ეს არის ჩემი პირველი ვიდეო PUBG Mobile-ის შესახებ. დღეს ჩვენ ვითამაშებთ, ნუ გითხარით ამიტომ PUBG-ს. ეს არის ჩემი პირველი ვიდეო ჩემს არხზე, მათეში თეკაური. და პირველ ვიდეოსთვის ლაიქ მიზანი არ გვინდა, თუ დიდი გამოხმაურება იქნება, დავდებთ ხო არა და ნუ რაც მინდა. ხო და პირველი ვიდეო როგორც გითხარით და გამოიწერეთ არხი და ნუ დალაიქეთ ვიდეოები თქვენზე არის, თუ მოგეწონებათ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა გააკეთოთ. ეხლა კი ბერახან პირველი ვიდეო ვითამაშოთ ერთი ორი ხელი TDM-ი. ერთხელ TDM-ს ვითამაშებ, ახლა პირველია და ნახოთ რა და რა იქნება. აი შემოვედით. არენას ვითამაშობ ჯერ, როგორც ხედავთ. ნუ თამაში არ ვიცი კარგად და არ დამიწეროთ ფოტი და ეგეთი რაღაცები. და მაქსიმალურად ვცდილობ რომ მიკროფონს ხელი არ დავადე, თუ შრიალის ხმები ისმის, ამისთვის ძალიან დიდი ბოდიში. დამიწერეთ კიდევ ისმის თუ არა. ჩემი არხი არ იქნება აი მარტო PUBG რო იყოს და ერთი ტიპის ვიდეოები, ეგეთი არხი არ მომწონს, ერთფეროვანი არხი, ამიტომაც იქნება ვიდეოები PUBG-ზე, Minecraft-ზე, ნუ არ იქნება მარტო ერთი ტიპის ვიდეოები, ნუ აქ ძალიან ცუდად ვთამაშობ ხო რომ ვთქვი. ასე გამოიწერეთ ჩემი მეგობარი ქუბიექსას არხი, ესიც მასაც აქვს მრავალფეროვანი ვიდეოები და მომავალში ერთადაც გადავიღებთ კიდევ ვიდეოებს. დიახ, PUBG-ზე, Minecraft-ზე, შეიძლება სამ ტზეც გადავიღოთ GTA 3-ზე. იმიტომ რომ ნუ ისეთი ძლივი კომპიუტერი არ მაქვს ახლა მე, რომ გამიქაჩოს GTA 5. პატოს კი აქვს ეხლა ქუბექსას იგივე, მაგრამ მე არა. Reloading. მომავალში ალბათ გადავიღებთ, ალბათ შეიძლება ვლოგებსაც. ანუ ვლოგები ნაკლებად სავარაუდოა, ჯერ მით უმეტეს თქვენ მხარდაჭერაზე არის ეს დამოკიდებული. ვაიმე აქ როგორ ავაცლე. Expired. ანუ როგორც ვთქვი, თქვენზე არის ეს დამოკიდებული. დალაიქებთ თუ არა ვიდეოს და დიდი გამოხმაურება იქნება თუ არა. მე ძალიან ნუ ავიღე მინდოდა იუთუბერობა თავიდან, ასევე გამოიწერეთ კიდევ ერთი ჩემი ძმაკაცის გიო not YouTube-ი. ის იღებს Brawl Stars-ზე ვიდეოებს, ალბათ PUBG-ზეც დაიწყებს მალე, იმიტომ რომ გადმოვაწერი მე. და ალბათ ერთად ვითამაშებთ. კიდევ არ იქნება მარტო ეს TDM-ები, მე და ჩემი ძმაკაცებიც ბევრი ვთამაშობთ რა. და იმათთან ერთადაც იქნება ესეთი ვიდეოები. ვითამაშებთ რანკზე. და ნუ არ იქნება რა ცუდი არხი ნამდვილად, ალბათ როგორც მე გვეგმავ, ცუდი არხი ნამდვილად არ იქნება. რა გამომივართ, ძალიან კარგი იქნება თუ არა და ნუ რას ვიზავთ. კი მიუხედავთ თამაშს, აუ ძალიან ცუდი სენსიტივები მაქვს, სკოპიც არ მომყვება, კაი რომ მაქვს ჩართული. ისეთი კაი დივაისიც არ მაქვს, აი აქ ისეთი ვითამაშობ. მადლობელი უნდა იყო ვაფშე PUBG-საც რომ იგაჭავს და მით უმეტეს გაიროსაც რომ ირთვს. The red team is in the lead. 18 ვაგებ, ძალიან ცუდია. აუ ესეთი ძალიან მახასიათებს რო არც ვი კლასიკში ლეგენდარი სკინი არის მაგის გატანით მით უმეტეს ძალიან ლამაზია. სხვა შემთხვევაში მე ძალიან მომწონს. აუ აქ დაბლ ქილი. ძალიან მომწონს. და ნუ რავი. ანუ მე ჩადონატებული არ მაქვს PUBG-ში. ჩემ ძმაკაცს აქვს ქუბექსას, როგორც ვთქვი, ნუ ისიც იღებს Minecraft-ს, PUBG-ს, რა ვიცი. მგონი დიდი ხანია ვიდეოები არ დავუჯია და ჯერ ერთი ვიდეო გავაკეთე, თუმცა გადავიღეთ, არ ვიცი ეხლა ზუსტად დადო თუ არა, არ შემომწმებია, კარგი ხანია მოგის არხი და რა ვიცი რა, ძალიან დიდ. მეხმარო რომ გადაგვიდეთ მაგის სახელს. Expired. დამიწერეთ თქვენ კომენტარებში თუ როგორ თამაშობ PUBG-ს და ანუ რეები მაკლია რომ კარგი მოთამაშე ვიყო რა. პიკებს ასეთი ისე ვაკეთებ. მგონი, რა ვიცი. და დამიწერეთ და უფრო გავარკვევი. შუ თავს შემარტყა, თუ რა ხდება? დამტკივე შემარტყა. კაპიტელები არიან. Be careful! You're losing the game. The red team is about to win. დიდი ანგარიში და Enemy down! No mercy! უკვე. Nice shot! რა გავაკეთო მე 28-დან 18 ქილი მე მაქვს. ვაიმე! ო, ეს ორი კაცი სულ ერთად დადიან და რო ხვდები. რას რომ ამათ რო ხვდები, ეგეც არის მაგარი. Red team victory! წავაგეთ სამწუხაროდ, მაგრამ არა უშავს. ჯერ ვნახო რამდენხნიანი გამოვიდა ეს ვიდეო და მაგის დამიხედვით იმას ვიზამთ. თანაც ნუ ვერ სისტემატიურად დავდე ვიდეოებს, კვირაში შეიძლება ორი ვიდეო დავდო. იმიტომ რომ ნუ ონლაინ მაქვს სკოლა, ფეხბურთზეც ავდივარ და ნუ დიდი დრო არ მშექ რა. ხნიანი ვიდეო გამომდის? 6.